Înseamnă vit ce mă mecoprepă. Dar o să arhis tumbrepă, dar o să arhis camam țărepă, ce mă mecoprepă, dar o să arhis se medea tkendat, kendis gaișleba, sa muză tura medic aris taro, aiseti, aiseti. Dat kwen, ramdin mec uci gecodini bat tu, romelic ari gaixne bat kwen scovre pașii. Nimdinare obs transcendent uli tamași, tkwen twist, dat kwen, Pasuhets gaigebt 78 karis tarosakan, romeli kari gaixneba tkven tvis. Ai ese. 10 pasuhze gaetsema pasuhi. 10 shekitvaze ubatsravat. 10 shekitvaze. Tkveni chanapikri. Tkveni chanapikri gamoushvit aketken. Moaghdinet quratqebis koncentrireba, saitats midis chveni pikrebi, ikit midis chveni energia. Energias miqveba informatsia, tsxo? Gamoushvit tkveni informatsia ai aket moaghdinet quratqebis koncentrireba da stisken romeli kari gaixneba tkven tskhovrebashi nakhot pirveli mimdinareobs transcendentuli tamashi tarosa da shemkitkhvels shoris tkven khart am shemtkhovashi shemkitkheli ak chans aseti situatsia ratom aris aseti chaketiloba ragats or archevanze აკეთებთ აი რომელი გააკეთეთ რომელზე გადახვიდეთ აი რომელ ტოტზე გადასკუპდეთ თუ რომელი სიტუაცია აირჩიოთ რაღაც გამოუვალი სიტუაცია ვერ აღირჩევიათ ვერცეთი მოდით ახლა აქეთ შევეკითხოთ ახლა ნახოთ არჩევანის გაკეთება არჩევანის გაკეთება არჩევანის გაკეთება ესე იგი, კარები გაიხსნება თქვენს ცხოვრებაში. აი ნახეთ, ვისაც გაქვთ ჩაკეტილობა სასიყვარულო სფეროში. შეხვედრა ჩანს, თითქოს ადამიანი გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში, ვისანაც უნდა აი ესე ვთქვათ, განავითაროთ ურთიერთობა, შეყვარება, რომანტიკული ურთიერთობა, სიყვარული და ასე შემდეგ. დანარჩენი უკვე თქვენიცით. Ანუ თქვენთან გაიხსნება აი ესეთი სასიყვარულო კარი, რომანტიკული კარი, შეხვედრის კარი. Visați gaut ais problema, da ais sapikrali rom ratom aravin archans da, ase shemdeg, ra chaketi loba chemken da ase shemdeg. Araperi chaketi loba araris, tkven tviton unda moindomot, es qvelaperi da samparos sheuts'ot kheli. Kari gaixsneba, partneri gamochndeba da danarcheni uke tkvenitsit. Meore shekitvaze pasukhi. Რა კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში ნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აი აქეთ. რა კარი გაიხსნება? Ანუ ესე იგი, ამასთან ერთად თქვენ უკვე ფიქრობთ იმაზე, რაც გინდათ, რაც გსურთ, ხო? მეორე შეკითხვაზე პასუხი, მეორე სურვილზე პასუხი. რა კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში? აბა ნახოთ. ეს არის ნახეთ ახლა აქ ჩანს ემოციური გარღვევა. ეს საშიში სულაც არის. Უბრალოდ რაღაც საკუთარ თავს გრძნობთ ლაბირინთში. გამოვალი სიტუაცია, რომ ვერ გამოდის ადამიანი, გესმით, რაღაცა ვერ ხედავთ გამოსავალს. ამ დროს არსებობს გამოსავალი. ყოველთვის არის გამოსავალი. უბრალოდ თქვენ ვერ ხედავთ. Და ემოციური გარღვევა გაქვს აქედან გამომდინარე. Თან ამავე დროს წარსულის ფიქრებში ხართ ჩაციკლული. ესეც გემატებათ. Ფიქრები, ფიქრები, ფიქრები და სულ ნეგატიური ფიქრები გაქვთ. Ეხლა ვნახოთ რა კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ. Რა კარი გაიხსნება, რა საინტერესოა, ნახეთ. Რამდენადაც არის ჩაკეტილი თქვენი ცხოვრება, ნახეთ, უარყოფითად, აგაც ლაბირინთები ხატია და ამოვიდა აბსოლუტურად ანტაგონისტური ინფორმაცია, აქაც ლაბირინთები უბრალოდ აქ გაიხსნება, გესმით, გამოსავალი გამოჩნდება უკვე. Და თან ეს ისეთი გამოსავალია, რომ აი ვაუ, დაიძახეთ რაღაც ბედნიერებისაგან და აი სამყაროსაც მადლობას რომ ეტყვით, აი ესე ამოვა თქვენგან, აი ეს მადლიერების შეგრძნება სამყაროს მიმართ, რომ მადლობა ღმერთო, რომ გამომიყვანი აი ამ რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან. ეს არის მართლაც ძალიან დიდი ბედნიერება, რომელიც გამოდის აი ეს მთავრდება და იწყება აი ეს უახლოვეს დღეებში, ჩემო კარგებო, შეგიძლიათ დაასკრინოთ, აი მარტო ეს დაასკრინოთ, ის რაღაც გვინდა, მარტო ეს დაასკრინოთ, რომ იმუშაოს ამ არკანმა. აი ესე. შემდეგი შეკითხვა, მესამე. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ესე იგი, საუბრობთ რაზე? Რა კარი გაიხსნება თქვენს ახლო მომავალში? Რას ელოდებით? Რა გსურთ მთელი გულით და სულით, რომ
მოხდეს თქვენს ახლო მომავალში, ახლო დღეებში. Ნახოთ მესამე. Ეს რა არის? Ეს არის ცხრიანის კვერთხები. Ცხრიანის კვერთხები ნიშნავს რაღაცა სიტუაციაში შესვლაზე თავს იკავებთ. Ну იკავებთ თავს. Ეს არის თქვენი სიტუაცია. Თქვენია, თქვენი ენერგიაა ჩადებული. Ну გეზარებათ, ბოლომდე მიყვანა საქმის. Ну გეზარებათ ბოლომდე მიყვანა რას თქვენი გასაკეთებელია. Გამოსასწორებელი თუნდაც. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Თქვენი ასე ვთქვათ ტვირთი, რომელსაც ძალიან ძალიან კარგი გაგრძელება ექნება, მინდა გითხრათ და იმოქმედეთ თავისუფლად. მეოთხე, შეკითხვაზე პასუხი. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის ახლო მომავლიდან? მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. მოახდინოთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Ერთი და იგივე შეკითხვას ნუ დასვალთ. Ეს არის რისი ტოლფას იცით, რომ აი ტაროს ცდი, აბა როგორ მიპასუხებს, აბა ეხლა თუ დაემთხვევა ის შეკითხვა წეღან რო დავსვი, ეხლაც იგივეს დავსვათ, აბა თუ დაემთხვევა პასუხი, ასეთი გამოცდა ტაროს არ უყვარს. Ამიტომ შეგიძლიათ ორ შეკითხვაზე მიიღოთ პასუხი, ოღონდაც ერთი და იგივე არა. Უნდა გავიდეს რაღაცა პერიოდი და ერთი და მეორე იმნაირი შეკითხვა შეგიძლიათ მერე დასვათ. ვიღებ მეოთხე შეკითხვაზე პასუხს. მეოთხე შეკითხვა. Გადასარევია. Თქვენ მიიღებთ კეთილდღეობას, მატერიალურ კეთილდღეობას, სიმშვიდეს, სიძლიერეს, რაღაცნად გაძლიერდებით ენერგეტიკულად, მენტალურად, მეფეა ბოლოს და ბოლოს, მონეტების მეფე ჩანს. Შეიძლება დაოჯახდეთ კიდევაც. Წლევანდელი წელი მნიშვნელოვანი იქნება აი ესე შეყვარებულებისთვის, მარტო მყოფი ადამიანებისთვის, რომლებიც ნატრობენ, რომ გამოჩნდეს მათ ცხოვრებაში, მათი შესაფერისი მეორე ნახევარი, წლევანდელი წელი მაგით იქნება გამორჩეული დაწყვილებისთვის, დაოჯახებისთვის, და ჯვრის წერებისთვის და დაქორწინებისთვის. ღმერთს ვუ ბედნიერად გამყოფოთ. მეხუთე. Შეკითხვაზე პასუხი. მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Მოახდინოთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა. ცოტა არ იყოს თქვენი შეკითხვა, თქვენი სურვილი აღემატება მიზანს, რომელიც გაქვთ ჩაფიქრებული. Იქნებ უდროოდროს ფიქრობთ, იქნებ ჯერ არ მოსულა თქვენი სურვილის ასრულების დრო. Მოვა ეს დროც ჩემო კარგო, აი თქვენი უიმედობა ჩანს და ძალიან ძალიან პატარა კარები ჩანს, აბა აქ როგორ შეხვალთ ხო? Აქ როგორ შეეტევით? Ჯერ არ არის დამდგარი ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში და ეს აუცილებლად დადგება ჩემო კარგო, აუცილებლად მოვა ეს პერიოდი. Რომ თქვენთვის ეს სურვილი იქნება უკვე მიღწევადი. ოთხიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი. მოდით ნახოთ მეორე არკანიც ხო? მეორე არკანი როგორ ხედავს აი ამ მოვლენის განვითარებას? კი ბატონო, აი ნახეთ. გაიხსნება მეორე კარები, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აუცილებლად დადგება მაცნე, რომელიც გაუწყებთ შესანიშნავ ინფორმაციას. Და ეს იქნება თქვენთვის ახალი პერიოდის დასაწყისი თქვენ ცხოვრებაში. აი ეს. ეს იყო მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. ვჩქარობ, რომ მოვასწრო მეხუთე შეკითხვაზე. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი. აბა ნახოთ. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი ნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვიღებ. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Რომელი კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ეს არის პაჟის ხმლების პაჟი. Ნახეთ, რაღაცა გეწინააღმდეგებათ, ხო? გეწინააღმდეგებათ თითქოს სიტუაცია. აი გინდათ რომ მოხდეს ისე, მაგრამ რაღაცა არ გემორჩილებათ. აბა ვნახოთ მომავალში. მომავალს როგორ ხედავს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ეს დასრულდება თუ რა ხდება? თქვენ ჩახარ ძალიან სუფთასულის ადამიანი, ძალიან რაღაცებს ვერ ხედავთ, წყალქვეშა დინებებს ვერ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში და ძალიან ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს გზა. არსებობს თქვენთვის კიდევ სხვა გამოსავალი, სხვა გასაღები გიჭირავთ ხელში, სხვა კარების გასაღები, რომელიც არის უფრო თქვენი,
უფრო სათქვენო ჩემო და ამიტომ მაინცდამაინც ნუ ჩაიციკლებით აი ამ თქვენს რაღაც აი ამ სურვილში რომ უნდა მოხდეს, უნდა მოხდეს, ეს არ არის როგორც ხედავთ თქვენი სურვილი, ამაზე ნერვილობთ. Აი ეს არის თქვენი. Ეს არის თქვენი და გასაღებიც კი ჭირავთ. Ასე რომ დაუშვათ ეს თუ არ მოხდება, უკეთესი გელოდებათ. Აი ასე. Მე 7-ე შეკითხვაზე პასუხი. Მე 7-ე შეკითხვაზე პასუხი ჩემო კარგებო, ნახოთ მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Ნახეთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, თითო-თითო შეკითხვა უნდა დასვათ და არა ერთნაირი შეკითხვები. Მე 7-ე შეკითხვაზე პასუხი. Რომელი კარი გაიხსნება თქვენთვის? Რომელი კარი გაიხსნება თქვენთვის? Რა საინტერესოა, ნებისმიერი კარი შეიძლება აი ნებისმიერ სფეროში თქვენი გზა ხსნილია, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მაგი. Ტაროში ეს არის მაგიური ადამიანი, რომელსაც გააჩნია ძალიან ბევრნაირი ბერკეტები, გესმით, ცოდნა, განათლება, ინტელექტი, ფინანსები, ნუ რაღაცა კიდევ ენერგეტიკა, რწმენა, იმედი და ასე შემდეგ და ამასთან ყველაფერს ემატება სამყაროდან, სამყაროდან მოდის პრინციპში ეს ყველაფერი, ხო? Რა უნარებიც ეძლევა ამ ადამიანს. Ეს მოდის ყველაფერს სამყაროდან. Თქვენ უბრალოდ უნდა უთხრათ სამყაროს ერთი სიტყვა, და ეს სიტყვა მადლობა. Აი ეს. Მერვე შეკითხვაზე პასუხი. Მერვე შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ აბა. Მერვე შეკითხვაზე პასუხი როგორ ჩანს? მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, დასტისკენ და გამოუშვით თქვენი შეკითხვა. Რომელი კარები გაიხსნება თქვენთვის უახლოვეს მომავალში? Ნახოთ. Აჰა, რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდი, რაღაცა ახალი პერიოდი იწყება, გადასვლა ერთი პერიოდიდან მეორეზე. ეს არ იქნება 7. ეს არ იქნება 7 გადასვლა. ეს იქნება მტკივნეული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალი პერიოდი დაიწყება და ეს ყველაფერი ძველი ჩაბარდება წარსულს. ვნახოთ აბა ამ ახალ პერიოდს როგორ ხედავს თქვენთვის. Ეს არის მერვე პასუხისთვის გონი, ხო? Მერვე პასუხისთვის არის. მერვე შეკითხვისთვის პასუხი. Აი ნახეთ. Თქვენი მომავალი ჩანს უკვე დამშვიდებული. Აი ზუსტად რომ ვამბობთ ხოლმე ცხოვრება კიბია. Აი ეს არის. Აი თქვენ ჩახართ აკვერთხების დედოფალი. Მე მგონი ვეღარ ვასრებ მე, იმიტომ რომ დრო შეზღუდული მაქვს. მირეკავენ და ნუ ცოტა გადაგვჭა. მე-9 შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ. მე-9 შეკითხვაზე პასუხი. მე-9 შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ. აი ეს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. იღებ მე-9 შეკითხვაზე პასუხი. ეს რა არის? აჰა, აქ ამოვიდა სიტუაცია, როცა თქვენ რაღაც შესაბამისად ვერ აფასებთ რაღაცა არსებულ რეალობას, არსებულ სიტუაციას, რაღაცას იცით რა, სხვა ადამიანი რომ სხვანაირად შეხედავს, თქვენ ამას უფრო ართულებთ. Უფრო რაღაც მუქფერებში ხედავთ, უფრო არასწორად ახიქვამთ, გესმით, რაღაცა სიტუაციას. აბა ვნახოთ, ეს ყველაფერი დაალაგდება, რა მოყვება ამას თქვენთვის? ეს არის მერვე შეკითხვაზე პასუხი. Მერვე შეკითხვაზე პასუხი. Კი ბატონო, გონების განათება ჩანს. Ნახეთ, ეს ყველაფერი ზემოდან არის ნაკარნახები სამყაროდან, სამყაროს მითითებით, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ხდება, რაღაცა უნდა მოხდეს, რაც გაგინათებთ გონებას. Სწორ გზაზე დაგაყენებთ და იმ სწორ გზაზე რომ დადგებით, აი ამ სიტუაციას უკვე სწორად დაინახავთ, გესმით? Რამდენადაც განსაცდელი ჩვენ გვასწავლის სწორი ნაბიჯების გადადგმას. Აი ესეთი სიტუაცია, ასე რომ განსაცდელის არ უნდა შეგეშინდეთ. მე-9 შეკითხვაზე პასუხი. მე-9 შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ აბა, მე-9 და მე-10 დარჩა და დავემშვიდობოთ ესე კეთილად ერთმანეთს. მე-9 შეკითხვაზე პასუხი. ვიღებ. მე-9 შეკითხვაზე პასუხი არის ესეთი. აქ რა არის? აჰა. მე-9 შეკითხვაზე პასუხი, რა თქმა უნდა, კარებიც გაიხსნება და რაღაცა ძალიან კარგ ამბავს ელოდეთ.
კარგი ამბავი, კარგი მაცნე, კარგი ინფორმაცია მოდის თქვენგან, შეიძლება საჩუქარ, შეიძლება ადამიანში მოვიდეს, შემოაღოს კარები, ძალიან სასიამოვნო. კარგი სასურველი მომავლის დასაწყისი. Ai, ისეთი კარები გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის მეცხრეს პასუხი. Და დაგვრჩა მეათე. Მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Რომელიც დასასრულს უახლოვდება, უკვე მეათე შეკითხვაზე უნდა გავცეთ პასუხი, უფრო სწორად არ მომგასეს პასუხი და გამოუშვითობა თქვენი შეკითხვა. Გამოუშვით თქვენი შეკითხვა, მოახდინოთ ყურადღების კონცენტრირება მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. Აი ესე. Ნახოთ აბა მეათე შეკითხვაზე პასუხი. Ak chans, akats gamochda magi, romelis raganats gamochda. Es ari magiuri adamiani, romelis phlobs ragat svada sva berkedebs, rogorc gitkharit, diplomatia chkua goneba, sharmi, karizma, finansebi, es qolaperi modis samqarodan da tken unda utkhrat samqaros madloba, rom ai esi gadzlierebuli khvdebit ragatsa akhali karebis shegebas. Ai eseti. Informatsia meate arkanistvis. Meate, șem gitoelis, sunt prostor. Gadzliere bulihar. Ovela situația, ovela sperosit, când a se uitat în cvane, că când bat antebuli. Ragața periodi este iknebit. Mere, itsuleba, hoicites, bune privi algoritmi, itsuleba, de mere, șilba, și itsul, mar. Echlam, periodi este cehart. Didi madlobarom, mi-i retmonat ileoba, transcendentul tamashi, arostan, samuzotrametikaris, dasta, mogem sa curat, când. Madlobă vutkhrat taros, gamoxadit madlireba videos khemot da like-et. Es madlireba uchilebelia piradat tkventvisats, rotsa informatsias khebulobs adamiani tarosgan, man unda gamoxatos auchilebat an finansurat madloba, an unda da like-os. Nu, ai ese. A titoli tkveni like-i unishnelovanesia chemtvis, rogorc samotivatsiot. Tarosvis da taros arxis tsarmateba ganvitarebisvis. Rats shekheba mat visats mogesurvebat personalurat taros gashla, shegezliat damireko damimesichot, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shekitqvebze, tkvenive chartulobit, WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats gnebavt. Minda gisurvot jamtkveloba, bednireba, kargat qopna da khtis shetsevna khonodet. Sul bednieri gzit gevlot. Momoval shekhvedramde.